და ახლა უფრო კონკრეტულად გაგაცნობთ იმ მიმართვას, რომელიც სალომე ზურაბიშვილმა გააცელა. ვინ აფუჭებს საქმეს ემიგრაციაში, ასე იწყებს ზურაბიშვილი ახალ მიმართვას. ყოფილი საგარეო საქმეთა მინისტრი უცხოეთში მცხოვრები ქართველი ემიგრანტების მიმართ ოპოზიციის მიდგომას აკრიტიკებს. ფეისბუქის საკუთარ გვერდზე ზურაბიშვილი წერს, რომ ქართული ოცნების გააქტიურების შემდეგ ანალოგიური პროცესი საზღვარგარეთ არ დაწყებულა. წერილში ნახსენებია კოტე სურგულაძე, რომელსაც ავტორის თქმით უცხოეთში კოალიციის შესახებ ემიგრანტების ინფორმირება ევალება. ნაწყვეტი მიმართვიდან. თბილისიდან ამ საქმის მართველი ყოფილა სურგულაძე. მისი ამორჩეულია ის წარმომადგენლები, რომლებიც მეტწილად არც არავის იცნობენ და რომლებსაც არც ემიგრაცია იცნობს. არც არავის აზრი უკითხავთ, რომ გაეგოთ, ვინ რა ავტორიტეტით სარგებლობს ამა თუ იმ ქვეყანაში. შედეგით სახეზია მდორე გაუგებარი და უშედეგო კამპანია, რომელიც კამპანიასაც არ ჰგავს, ამბობს სალომე ზურაბიშვილის საკუთარ მიმართვაში. ავტორი წუხს, რომ არ მიმდინარეობს მუშაობა მთავარ თემაზე უცხოეთიდან ხმების მობილიზებაზე. ზურაბიშვილი ასევე პროტესტს გამოთქვამს იმ ფაქტის გამოც, რომ საქართველოს საგარეო უწყების ახალი ბრძანებით ემიგრანტებს საარჩევნოდ საკონსულო აღრიცხვის ახალი წესები დაუწესეს, თუმცა ამ ბრძანება სათანადო რეაგირება არ მოჰყოლია. და ეს იმ ფონზე, როდესაც ზურაბიშვილის თქმით უცხოეთში მცხოვრები სასულიერო პირები ღია სახელისუფლებო პროპაგანდას ეწევიან. ექს-საგარეო საქმეთა მინისტრი ქართულ ოცნებას ქართველი ემიგრანტების მიმართ უფრო მეტი ყურადღებისკენ მოუწოდებს.